ასო ტუალეტში ვარ ეხა და რო გამოვალ დაგირეკავ. დე ვიღაცაა კარზე. გამარჯობა. თქვენ ხართ ხო ჩალიჩა სანტექნიკი? მობრძანდით. არა ქალბატონო, მე მერაბი მქვია. ჩალიჩა თვითონ იცით სანტექნიკის კომპანია სადაც ვმუშაობ. ა, თვითონ ფირმის სახელია ჩალიჩა? ხო, ცოტა კი ავირიე, ხო? აი იქით ხელმარცხნებარე ვანა ტუალეტი. აი შემობრძანდით. დე ტუალეტში ვარ, რას აკეთებ? ა, გაუმარჯოს პატარა ბიჭი. გამარჯობა. არა უშავს, რომ არ ვიყურებით მანდეთ. მოკლედ, აი ეს არის ხელსაბანი, ხო და სადღაც მე მგონი რომ წყალი წვეთავს რა, იმიტომ რომ მე დილაობით მხვდება ხოლმე სველი იატაკი და აი ნახეთ ნესტიანია მე მგონი ქვემოთ კედელიც. აი. აჰა, გასაგებია, ეს წყლის მილის ამბავია ყველა ვარიანტში. ამას დიაგნოსტიკის აპარატით დავადგენთ ჩვენ, რა ადგილას არის უცბად და მარტივად მოგვარდება. აპარატით. აჰა. ხო, ეხლა მე თქვენ კომპეტენციაში არ ვერევი ნამდვილად. ვაიმე კიდე რა მინდა. მე თქვენ დაგირეკეთ იმის რა ქვია, საკანალიზაციო მილის გაწმენდაზე. ხო, იმიტომ რომ ეხლა აგერ ჩემ ბიჭს ცოტა პრობლემური კუჭნაწლავი აქვს, ხო და ამას თუ შეკრულებები და რაღაცები დაიწყო, მერე ხო საერთოდ და ბარეღამ ესეც მოვაწესრიგოთ თუ შეიძლება. დე, რებებს ამბობ? გადით რა ორი წუთი და გამოვალ. სად გავიდეთ კაცო? დიაგნოსტიკას აკეთებს ვერ ხედავ. ქენი უცბად და გადი მიდი. აუ, ახალი შემოსული ვარ. იყავი მაშინ ახლა რა გავაკეთო? არ ვიშლი შენ ხელს. აჰა. აი, ნახეთ ქალბატონო, ეს მწვანე მილი არის გამსკნარი. აქედან წვეთავს და ესასვერებს კედელსაც. აი, შეხედეთ. დედა, ჰაერიც აქედან ეპარება თუ რა ხდება, არ ვიცი. ონკასაც რომ მოუშვებთ კაცო, რაღაცა თხრიალის ხმა აქვს თავიდან. გაჩვენებთ ეხლა. ხო, ეს არ იყო თხრიალის ხმა. აი უყურეთ. ჩართი, ჩართი მიდი. ყავები მზადაა და სნექებიც გვაქვს. აუ, რო არ მომეწონას ეს ფილმი, ეგრევე წავალ აქედან. ხო გითხრათ, ჯობის წიგნა კი ჩართეთ მეთქი. რაობის წიგნა კი ზეპირად ვიცი უკვე, 17 ჯერ მაქვს ნანახი. ქიკოს 8 ჯერ. შენ კიდე შენი შეყვარებულების ჯამური რაოდენობა რო ორზე გამრავლო იმდენჯერ. აუ, ერთი წუთი მომასმენინეთ რა. ანუ ეს ბავშვი ვინ იყო? ამ კაცის შვილია? არა, არა, ეგ ბავშვი არის ამ ქალის შვილი და ეგ კაცი ამ ქალის მეორე ქმარია. სადღაც გადავიდნენ ახალ სახლში საცხოვრებლად დღესთან ახლოს. აუ, გულდი კარგს არაფერს არ მიგრძნობს. რანაირად მოკვდა ეს ბავშვი? მოიცა, ეს ფილმის შესავალი იყო? ფილმი დაფუძნებულია რეალურ მოვლენებზე. აუ, რა ჩამირთეს ეს? ო, მე რა მგონია, იცით, ეზოში რო ორმოა ამოთხრილი, იქ არის რაღაცა დამარხული უეჭველი. ჯადო. აუ, სამი წელს რო ვიყავ, ვინ გამროიპოვა, იცით სახლში ჯადო? რაღაც თოჯინა იყო და ნემსები ქონდა შიგნით ჩარჩობილი. მერე მერე გაირკვა, რომ თურმე მე ჩამიდია ეგ თოჯინა ნემსების დაძაფების ყუთში. მაგიტო შერჩობია. დაინახეთ უკან მოჩვენებამ რო გაიარა. ფარდა იყო ეგ. აუ, მოჩვენება ყოფილა. აუ, წყალი არ მოგიტანია. დედა პირი დამწვა. არა, არ მომიტანია, გადი და მოიტანე. გამორიცხულია, ვერ გავალ, მეშინია. რა გეშინია, ღადაობ? თუ არ გეშინია, შენ გადი. არა, მე ვერ გავალ, მეშინია. აუ, წყალზე ახლა ტუალეტიც მომინდა, ძალიან მებზია. ტუალეტში კიდე მარტო ვერ გავალ, შანსი არ არის. მისმინე რა ქნა იცი, მანდ კარადაში ქვემოთ არის ომარიკოს ძველი გარშუკი და ეგ გამოიყენე. იქით დადი ოღონდ შემოსასვლელისკენ. აი ვიპოვე კი. აქეთ არ გამოიხედოთ. ანასტასია, მოვედი მე. თექლა, რას აკეთებ, შვილო? გადააგორე მიდი კვერცხი. ხო, დამაცადე. განათლოსო თქვი. გაანათლოს. დე, ვინ უნდა გაანათლოს? კოტე პაპა უნდა გაანათლოს ღმერთმა. და როგორ ანათლებს? ესე იგი რამდენს ლაპარაკობს რა, რამდენს? სალაპარაკო ხარ აქ წამოსული. ანუ ესე გახსენე გვენა შენ. ღვინოს კი გავხსნი, მაგრამ რა ვჭამო? ხაჭაპური დამწვარია. ეს პატეტები კიდე ვინ გაახვია სალფეტქში სულ ზედა მიკრული. აგერ ქათმის ხორცი შეჭამე. არა, მაგას ვერ შევჭამ, კანი აქვს. არ შეჭამ და იყავი ეგრე. პრეტენზიების ადგილი აქ საფლავზე. ამათ რა თქვა აქ მიწაში რო წევდნენ. კარგი გაჩერდი ახლა კაცო, იყურება ხალხი. მომეცი ერთი ღვინო, მოვიგონო მეც. მამაჩემი იყო დიდებული ადამიანი რა. გაგანათლოს კოტე გიორგევიჩი. რა არის კაცო ეს? შინდის წვენი აქვს წამოღებული. დედა ჩემი სიკვდილი, ესე იგი ვერაფერს ვეღარ ვცნობ, ვეღარ უყურები თვალიდან, ფერზე მაინც აღარ უნდა მეცნო. ისევ კი უყვარდა ახლა ცხოვრებულს შინდის წვენი. ანასტასია გადააგორე, მიდი შენც კვერცხი ახლა. ოღონდ წასვლამდე ესენი წამოკრიფეთ სულ, იმიტომ რომ იქით კობახიძე ერთი უნდა გადავაგორო კვერცხები და მეტი აღარა მაქვს შეღებილი. დე, აქ ეს საფლავი ხო არ იყო ხოლმე? ვაიმე, შარშან დაიღუპა ვალერი, ის საცოდავად მოკვდა.. დავუცოდავად როგორ მოკვდა? რა ვიცი, ნაკვეთში მუშაობდნენ თურმე და კომბაინით, ანუ კომბაინის იმან ჩაითრია. ახლა მართლა აღარ მინდა კოტლეტი. ბებო, სანთლები დაგავიწყდა. დედა შენ მოგიკვდეს თავი არა. როდის წამიხვალ კოტია გეგონა, როდის წამიხვალ? ინგას არ უთხრა ბურგერებიო გამოვიძახე. თქვენი სიხირსები ხართ, იცი? ერთ დღეს ავდგე და აღარ გავაკეთო საჭმელი. დაიხოცოთ მშივრები რა ვქნა. აუ, კაი რა, დედა ხოცვით მაშინ დავიხოცებით ეგ ბორშვი რო ვჭამოთ. რაღაცნაირი გემო აქვს. ცოტა მარილი მომივიდა ახლა ზედმეტი, ხო? და კამა ჩავაჭერი შეცდომით. დანარჩენად რა ვიცი ახლა ოქროსავით ბორშია. ჩვენ ცოტა კურიერი გავს. გისმენთ? უკეთი ინდოელი შემხვდა. Hello? Hello, I have your order and I'm near the building. Ah, wait a minute. You are not near my building. Go left and left again. Left and left? No, there's a big dog here. I can't. What do you mean you can't? შეხედე შენ როგორ ლაპარაკობს ეს ინგლისურად. ინსტიტუტში რაღაცას სწავლობს მე მგონი მართლა. ძალიან რებს მიშლის უკვე ეს ინდოელი. Please come upstairs. I will open the main door for you. This is the building. There's a woman with a walking stick in her hand. Do you know her? Yes, it's Nunu with one kidney. Don't give her my burgers. Give her your burgers? Okay. No! ფუ შენი გამითიშა. არ მკითხო როგორ, მაგრამ ჩვენი ბურგერები სალთე ყველა ნუნუს აქვს. დაიცადე გადავძახებ. ნუნუ! ნუნუ! მე გიძახი. ჩვენია ეგ და ბავშვს ჩამოვაგზავნი ეხლა და გამოატანე. რასაჩუქრად მოგიტანეს, კაცო, ჩვენია ეგ. ნუნუმ წაგვართვა ბურგერები. აი, ამას თუ არ ჩაუვარდე ქვემოთ ნახავს რა. ის რაჭკაპურიც რომ მოხვდა ხელში შემომაკვდება და ეგ იქნება რა. ვაიმე 200 ლარი მჭირდება და საიდან მოვიტანო ვეღარ მოვიფიქრე რა. ანუ გადაწყვიტე რომ იზმანები მიყიდო ხო გუშინ რო გაჩვენი? რა ზმანები გოგო, წიგნების ფესტივალია 25-დან 28 მაისის ჩათვლით. ზმანები. მე მაქვს 200 ლარი. ოღონდ იმ პირობით მოგცემ ნარუტოს სათამაშოს თუ მიყიდი. 200 ლარი საიდან გაქვს ომარიკო? საიდან და 100 ლარი მზია ბებომ მომცა, 100 ლარი ლევანიძიამ მაშინ ზესტაფონში რო ვიყავით და 50 ლარი ლია დედამ მოჩუქა დაბადების დღეზე. 250 ლარი გამოდის. ელემენტარულიც რო არ იცი. ოი ხო, 250 ლარი მქონია. მოგცემ თუ მიყიდი იმ სათამაშოს. და მაგდენი ფული თუ გაქვს პირდაპირ შენ თვითონ გეყიდა. ვაიმე ომარიკო, მოდი 200 ლარი მომეცი, 50 არ მინდა, ჩაგასესხებ ორ კვირაში. ხო, ვაიმე რა კარგია, ამდენ წიგნებს ვიყიდი, ჰა? თან ეს გამომცემლობაც იქნება, კაცო, წიგნები ბათუმში გამოდიან, ხო? დელფინიანი წიგნები რო არის, ხო? აუ, დელფინზე გამახსენდა, კუპალნიკებიც საყიდელი მაქვს. აჰა, მოგიტანე 200 ლარი. ოღონდ ორ კვირაში უნდა დამიბრუნო. ვაიმე რა შვილი მყავს საამაყო. აუცილებლად ჩაგასესხებ, ომარიკო, როდის მომიტყუები ხარ მე, ხო? ყალბი ფულები აქვს. აუ თუ არ გამოდიან ბავშვები, მარტო ჩვენ როგორ ვითამაშოთ დამალობანა. ცოტნე როგორც ყოველთვის დედამისმა ქოჩორი წაიყვანა სახლში. ეგ ვერ გამოვა, შანსი არ არის. აი ლიზი მოდის. ლიზი რა მოიტანე? დაგინახეთ ფანჯრიდან მარტო რო იცხედით და მარტინეს მზეს უმზი რა მოვიტანე. თან ცოტნეს სახლიდან წივილ-კივილი გამოდიოდა და ვეღარ გავუძელე. გახსენი ეს სხვას. აუ რა მხელა მარცვლებია შიგნით? ე ყავაც არის, ამას მე წავიღებ რა. აუ ხელი არ ჩაყო შიგნით. ცხვირში ქონდა წეღან დიდი. მომაწოდე მეც დავიღალე. აუ დედაჩემმა იცი დღეს რა მაგარი ტორტი გააკეთა? ძალიან ბევრი ვჭამე სანამ აქ ჩამოვიდოდი. ომარიკო, დედაშენის ყვირილიც გამოდიოდა თქვენგან, ეხლა რო ჩამოვდიოდი კიბეებზე. ხო, ალბათ ანასტასიას ეჩხუბებოდა. თეკლა და ეგენი გუშინ მანქანით დაიმტვრნენ და ალბათ მაგიტო. მაგრამ ანასტასია რო სახლში არ არის. შეიძლება ისე ჩხუბობდა, ისეც ხო ჩხუბობენ ხოლმე დედები. ხო, ეგეც მართალია. ალო. ომარიკო, შენ შეჭამე ეს ტორტი? კი, ძალიან მაგარი გამოგივიდა, ყოჩაღ. აი, ყოჩაღს მოგცემ მე შენ. სტუმრებისთვის გამოვაცხე ბიჭო ეს ტორტი. ნორმალური ხარ შენ, იმდენი ვითვალე დილიდან. ამოდით უნდა მიგასიკვდილო სახლში შენ. დაჩიჩქნილია სულ ტორტი რა. აუ. რა ხდება, ომარიკო, ფერი დაკარგე. დარხეული მაქვს. ანასტასია, ვის ელოდები? მიდიხარ სადმე? ხო, თეკლამ ხო მანქანა იყიდა და უნდა გამომიაროს, ეხლა კაფეში მივდივართ გოგოები. მე დედა. მანქანით მიდიხართ? არა, თვითმფრინავით. ნელა იარეთ რა თეკლა შვილო გეხვეწები. აუ, ვინ გადიიდა არ ინერვიულოთ ძალიან გეტყოდი რა. აუ, იცი რა მაგრა ვატარებ? ეხლა მივიყვანე მამაჩემის სახლში და ესე მითხრა გადადიდო მანქანიდან, გული მაქვს შვილო ცუდათო. სიხარულით. კი უკვე დავწმუნდი მაგაში. მანქანიდან ვერ გახვალ ცალმხრივია. აუ, რამე მითხარი? აღარაფერი. აუ, ძალიან ცუდი მისადგომია თიკოს კორპუსთან, სულ ბუგორებია. აი დაიწყო. კაია ბუგორები, იქნებ მაგან მაინც შეგაჩეროს. აგერ ერთი თიკო გაუჩერე. თიკო დაჯდები წინ? არა იყო ჩავჯდები უკან. რა შვებით? აუ თეკ ძალიან გიხდება მანქანა, შენ თავს ფიცავარ. ხო, თეკლას მანქანა უხდება და ორივე ერთად ქუჩებს უხდებიან. დაიძარი ეხლა. აუ, ყველაზე მეტად იცი რა მომწონს? ძალიან მოპრსკნული მანქანაა და ყველგან ეტევა. სტადიონი ხო იცით ჩემთან? მაგის კარებშიც კი შეეტია და ღამე სტადიონზე მიყენია ხოლმე. აუ, ძალიან ჭკვიანურია ეგ. სტადიონზე ძაღლებიც ვერ შემოდიან და მიფსმუნებიც არ იქნება ბორბლებზე. აუ, თეკლა წინ იყურე რა. თიკო ნუ ელაპარაკები შენ კიდე. ნელა მოხუცი ქალია წინ. რას აკეთებ? აუ, ძალიან დავარტყინე და. დე შეხედე რამდენი ფული ვიპოვე. ამას ავიღებ. რა ფული იპოვე? მომეცი აქ. ეს მაგიდაზე მედო მე. დე რამდენი ფული რა გინდა მერე? სახლი უნდა იყიდო? ვერა ხარ შენ რა 400 ლარით ვის უყიდია სახლი ვერ გავიგე. გადასახადების ფულია ეს და წიგნების. თბილისის წიგნის ბაზრობაზე მიდიხარ, ხო? ეგრეც ვიცოდი. ადამიანმა რო კითხოს ფული არა გაქვს. მე წიგნების ფული ყოველთვის მაქვს, ეს ერთი. და მეორეც წიგნებს რო კითხოს ვერაფერს ვერ იყიდი ამ ცხოვრებაში. რაღაცა ბრძნულად გამომივიდა. ეგ წიგნების ის მაისში არ არის ხოლმე? ეხლა რატომ მიდიხარ? ხო, ეხლა ტარდება წიგნების ბაზრობა. 10 აპრილიდან 13 აპრილის ჩათვლით, ხო და თითქმის ყველა დიდი გამომცემლობა ეხლა იქნება გამოსული, მაისში აღარ იქნებიან მერე ეგენი. რა ვიცი, არც ინტელექტი, არც სულაკაური, არც ქარჩხაძის გამომცემლობა და რა ვიცი კიდე. აა, მახსოვს ეგ დრამა. ეგ გამომცემელთა ასოციაცია დარეგისტრირდა რუსულ კანონზე და მაგის მერე ძალიან ბევრი გამომცემელი გამოვიდა მაგ ასოციაციიდან. ეხლა თვითონ აკეთებენ ბაზრობას აპრილში. ლოკაცია უცვლელია, ისევ ექსპო ჯორჯიაში მე-11 პავილიონში. წაგიყვანო მარიკო, წამოხვალ? არ მინდა. შარშან მანდ ვიღაც ინფლუენსერმა მკითხა, რომელი წიგნი წაიკითხე ბოლოსო და მე რო ვუთხარე მათემატიკის მეთქი დამცინეს. კი, ვიცი, ვიდეო ცედო მაგ ინფლუენსერს, რო გაიცინეს და მერე შენ რო ბღავილი დაიწყე. და შენ რა წაიკითხი ბოლოს, მე რო დამცინი. აბუ სახელი აღარ მახსოვს ეხლა. ამიტომ უნდა იკითხო ბევრი ადამიანმა რა. თეკლა სახლშია მამა შენი? კიდე როგორც მოვილაპარაკეთ. ო, ანასტასია მოსულა, რა ვახარ? კარგად ვახოძია თქვენ? რა ვიცი, შენ და ქალის ხელში. წუწუნი, სულ წუწუნი, ეხლა კიდე ეს მანქანა მოიგონა და. რა მანქანა, ჩემთვის არაფერი არ უთქვამს. მანქანა მიყიდაო, აი ჩემო კაცო, რაღაცა ფული კი გვაქვს, მაგრამ ნაწილი გვაკლდება ახლა და ეხელოსან მანქანას საიდან მოვუტანო ასე უცბად 1500 დოლარი. თან იმნაირი უხათრულია ეს, ყავა რო თხოვა, ბიჭო, იმას არ მოგიდუღებს. აუ, ხო მოგიდუღე იმ დღეს? კი, მამა, იმ დღეს, დეკემბერში. თეკლა სესხი არ გიცდიათ? ცადით, მაგრამ ბანკები არ გვაძლევენ. არ ერიცხებ მამაჩემს ხელფასი. უი, თეკლა, თქვენ რომელი ტელევიზია გაქვთ? ტელევიზია, Samsung-ი. ტელევიზია მეთქი. აა, სილქნეტი. უი, ვახოძია, სილქბანკშია 500 ლარიანი სესხი სილქნეტის მომხმარებლებისთვის. მთავარია ტელევიზია, ინტერნეტი ან მობილურის ნომერი გქონდეს სილქნეტის და საერთო აღარ არის საჭირო მერე ხელფასის ცნობა და საბუთები. აუ, მართლა თუ ღადაობ? ხო, სილკის აპლიკაციიდან მოითხოვ. აუ, მა ფლიզ რა, ეს ერთიც ვცადოთ. კაი, ხო, ვცადოთ საღამოს. მიდი ერთი ყავა მომიდუღე, რაც გასასვლელი ვარ და. აუ, ძალიან მეზარება შენ მოიდუღე. ხედავ ბიჭო, რა უხათრულია, ხედავ. აუ, რა შტერი ხარ თეკლა. ძალიან ნერვიულობ, შემდეგი მე ვარ. კაი, დამშვიდი ეხლა. სამსახურის გასაუბრებაზე შედიხარ, აცრაზე კი არა. აუ, აცრას რო იკეთებდი გახსოვს? ლამის რო ჩააგვდი ხელებში იმ ექთანს. რეფს იხსენებ შენ კიდე. რო არ ამიყვანენ იქვე გავიკვიდავ თავს. გურგინიძე თეკლა, მობრძანდით. აუ. მიდი, მიდი. და ეგ არ თქვა გასაუბრებაზე თავი უნდა გავიგუდოო. გამარჯობა, დაბრძანდით. თეკლა ხო თქვენ? გახლავართ. ძალიან კარგი. თეკლა, ჩვენ ვნახეთ თქვენი CV, ნუ ფურცელი, რომელზეც სახელი გვერი და მისამართი ეწერა თქვენი. ამიტომ რამდენიმე კითხვას დაგისვამთ. გამოცდილება თუ გაქვთ? გამოცდილება ცხოვრებისეული კი, ამ სფეროში არა. კარგით, რა გაძლევთ მოტივაციას, რომ სწორედ ჩვენ სასტუმროში დაიწყოთ მუშაობა? მოტივაციას ბევრი რამ მაძლევს. პირველ რიგში ფული, ანუ ზღურება რაც მეკიდება და მეორე რიგში ადამიანები. ანუ ეს ხო სასტუმროა და აქ ხო მოდიან სტუმრები და ხო უეჭველო ვიღაცებს ხო ვიცნობ და ძალიან მაგარი საჭიროება მექნება ხოლმე. ლევან. კარგით ეკლა, ამჟამად დაგემშვიდობებით. დადებითი პასუხის შემთხვევაში დაგიკავშირდებით. კარგით? კარგად ბრძანდებოდეთ. რა ხალხი მოდის ლევან? დურა ნუ. როგორ ჩაიარა? თავის გაგუდვა ხო არ მოგიწია? არა, ძალიან საყვარელი ქალი იყო, დაგიკავშირდებით და ესე მითხრა. ჩემზე უკეთეს ვის ნახავენ ღადაობ? არა, შენზე უკეთესი ვინ უნდა იყვანონ, მე ღადავები? ვიზუალი შენ არ გაკლია და ვიზუალი და რავი კიდე.